პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ შეიქმნა ორგანიზაცია ერთა ლიგა, რომლის წევრების მიზანიც მსოფლიო მშვიდობის და უსაფრთხოების უზრუნველყოფა იყო და მისი დარღვევის შემთხვევაში აგრესორის წინააღმდეგ ამოქმედდებოდა ეკონომიკური ან პოლიტიკური სანქციები. Პირველად ეს წესდება იაპონიამ დაარღვია, როდესაც ჩინეთის კუთვნილი ტერიტორია მანჯურია დაიპყრო და ერთა ლიგიდან გავიდა. ასევე მოიქცნენ გერმანია და იტალია. ამ დროისათვის ევროპის სახელმწიფოები ეკონომიკურად რთულ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ და ცდილობდნენ თავი აერიდებინათ ომისათვის. ამიტომ გერმანიის ყველა მოთხოვნას აკმაყოფილებდნენ. ასეთი პოლიტიკის წყალობით, რომელსაც დაშოშმინების პოლიტიკა ეწოდა, გერმანიამ შეიერთა ავსტრია და ჩეხოსლოვაკიის ნაწილი და უძლიერეს სახელმწიფოდ გადაიქცა. შემდეგ კი პოლონეთის დაპყრობა მოისურვა, რომელსაც ინგლის-საფრანგეთთან ურთიერთ დახმარების ხელშეკრულება ჰქონდა დადებული. ამის საპასუხოდ გერმანიამ ურთიერთ თავდაუსხმელობის აქტი დადო იტალიასა და საბჭოთა კავშირთან და კვლავ შეიქმნა ორი ურთიერთ დაპირისპირებული ბანაკი, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის დაწყებისთვის ემზადებოდნენ. ომი გერმანიამ დაიწყო 1939 წლის 1 სექტემბერს. თავდასხმის გამართლების მიზნით გერმანელები თავს დაესხნენ რადიოსადგურს და მათ პოლონურ ენაზე ეთერში გამოაცხადეს, რომ პოლონელები ომს იწყებდნენ. გერმანელებმა პოლონელები მალევე დაამარცხეს და დასავლეთში გადავიდნენ. მათ პარიზი დაიკავეს, თუმცა მალევე ხელი მოეწერა დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც საფრანგეთი ორად იყოფოდა და მხოლოდ საფრანგეთის მეორე ნაწილში რჩებოდა საფრანგეთის მთავრობა. საფრანგეთისა და პოლონეთის დამარცხების შემდეგ გერმანიის წინააღმდეგ ინგლისი მარტო აღმოჩნდა. ამ დროს ინგლისის პრემიერ-მინისტრი იყო უინსტონ ჩერჩილი, რომელმაც დაიწყო მზადება ბრიტანეთის დაცვისთვის გერმანელთა ბრიტანეთში შეჭრის შემთხვევაში. მართლაც გერმანელებმა დაიწყეს ინგლისის ქალაქების დაბომბვა, თუმცა ბრიტანელებმა ამას გაუძლეს, რაც გერმანელების პირველი დამარცხება აღმოჩნდა. ამის შემდეგ გერმანიამ ინგლისს წყალქვეშა ომი გამოუცხადა. ამ დროისათვის ამერიკა ინგლისის მიმართ მეგობრულად იყო განწყობილი და მისმა პრეზიდენტმა რუზველტმა წამოაყენა წინადადება ინგლისისათვის იარაღის იჯარით მიცემის შესახებ, რასაც კონგრესმა მხარი დაუჭირა. თუმცა ამერიკა ომში მხოლოდ მას შემდეგ ჩაება, რაც სამხედრო ბაზა პერლ-ჰარბორში თავს დაესხა იაპონია. მეორე მსოფლიო ომის განმავლობაში საბჭოთა კავშირი ძლიერდებოდა და ფართოვდებოდა, ამიტომ გერმანელებმა დაარღვიეს ხელშეკრულება ურთიერთ თავდაუსხმელობის შესახებ და საბჭოთა კავშირს შეუტიეს, თუმცა მან შეძლო ფაშისტური ძალების უკუგდება. ამასთანავე ანტიჰიტლერულმა ქვეყნებმა ხელი მოაწერეს გაერთიანებული ერების ორგანიზაციას და დაიწყეს ბრძოლისათვის ერთიანი მზადება. 1943 წელს კი საბჭოთა ძალებმა სტალინგრადთან ალყაში მოაქცია გერმანელთა რჩეული ნაწილები და ჯარების 25% გაანადგურეს. ამას მოჰყვა გერმანელთა მორიგი მარცხი კურსკის შვერილსა და აფრიკაში. გერმანიის დამარცხების შემდეგ მოხდა სამთა კავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების, ინგლისისა და საბჭოთა კავშირის მეთაურთა შეხვედრა, სადაც გადაწყდა, რომ საბჭოთა კავშირს გადაეცემოდა ბალკანეთის ნახევარკუნძული და მოითხოვდნენ გერმანიის უსიტყვო კაპიტულაციას, ანუ საკუთარი თავის დამარცხებულად აღიარებას. ამის შემდეგ დაიწყო მცირე ბრძოლები გერმანიის წინააღმდეგ და საბოლოოდ საბჭოთა ჯარებმა რაიხსტაგზე, გერმანიის პარლამენტის თავზე აღმართეს წითელი დროშა. გერმანიამ და იაპონიამ ხელი მოაწერეს უსიტყვო კაპიტულაციას. ამ ომში მონაწილეობა დედამიწის მოსახლეობის 80%-მა მიიღო და მან დიდი გავლენა იქონია კაცობრიობის ბედზე, რადგან საბოლოოდ განადგურდა ფაშიზმი და ხელი შეუწყო დემოკრატიული მსოფლიოს შექმნას.